Rati Amaglobelis poezii Sagamo Ahundov House's literatural cafe-ში გამართა პოეტმა მისი შემოქმედებიდან რამდენიმე ლექსი წაიკითხა საღამოს ორგანიზატორების განცხადებით. Ahundov House-ში სხვადასხვა პოეტების საღამოები რეგულარულად გამართება. Აზერბაიჯანელი პოეტისა და მწერლის მირზა Ahundov ზადეს სახლ-მუზეუმი რამდენიმე თვის წინ გაიხსნა და ლიტერატურულ კაფეს საგამოფენო დარბაზსა და ბიბლიოთეკას აერთიანებს. Sagamo მიეძღვნა აზერბაიჯანული მწერლის და გამანათლებლის სივრცის გახსნას. Mirza Ahundovzadis, სახლ-მუზეუმია, მოიხსენებათ ეს მნიშვნელოვანი აზერბაიჯანული პოეტის და მწერლის. Და აქ მოხდა, ასე ვთქვათ, პირველი საღამო და რაღაც გავხსენეთ პოეზიით, რამდენიმე ლექსი წავიკითხეთ. Ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ ესეთი საღამოები, ამ საღამოებს მინდა ეს რეგულარული სახე თვეში ერთხელ შევიკრიბოთ და ვისაუბროთ ლიტერატურაზე, პოეზიაზე. Მე მინდა გითხრათ, რომ ეს სივრცე, სადაც თავის დროზე მეცხრამეტე საუკუნეში ცხოვრობდა მირზა ფატალი ახუნძადე, რეკონსტრუქციის შემდეგ გადაიქცა ესეთ ერთ-ერთი კულტურის კერად.